17 წლის ვიყო. დავიწყე ზუსტად მახსოვს რა რომ ნიჭერთა წლებში რომ მიმიყვანეს ერთ-ერთ პედაგოგთან ბაია საბჯელაძესთან და მაგ ალბათონი ოპერაციის აციასი კეთებდა და თვითონ გირჩია რომ თუ გინდათ რომ მე გირჩევთო კარგ პედაგოგსო და გირჩია დოდოცენსაძე და შემთხვევით მოხდი დოდოსთან. ძალიან დიდი შრომა მოგვიწია დასაწყისში. ძალიან მუშაობდი, დღეში უკრავდი 10-დან 12 საათამდე ყოფილა ესეთ შემთხვევა. ოღონდ მარტო მე კი არა. აი თვითონ ქალბატონი დოდოიჩი და ჩემთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ უმცროსი შვილი ყავდა 3 წლის. მე ჩააბარა უფროს შვილს და თვითონ იჭდა და ჩემთან ერთად ამ ყველაფერს აკეთებდა. 6 თვეში 12 მარტს მე უკვე უკრავდი კონსერვატორიის დიდ დარბაზში სიმფონიურ ორკესტრთან და მოცარტის 23 საფორტეპიანო კონცერტს. მე საკავშირო კონკურსზე აქ ძალიან დიდი ომიანობა რო იყო, საკავშირო კონკურსი, ბოლო საკავშირო კონკურსი მოვიგე ვლადიმერში ვიყავი რუსეთში. და იმის მერე ნუ გასტროლები ვიყო, კონცერტები, მე ჩაიკოსკის კონკურსში მივიღე მონაწილეობა, მე სხვა კონკურსებში მივიღე მონაწილეობა და ძალიან ისეთ ან ჩემ ცხოვრება იფარგლებოდა ორი რაღაც. მე რო ვიძინებდი, წვებოდი დასაძიტებლად, ვერ ვიძინებდი. მე მახსოვს ერთი შემთხვევა მქონდა ესეთ, რომ ვერ ვიძინებდი, როდის გათენდება, რომ მე გავაკეთო, თქვათ, რაღაცა გარკვეული ნაწარმოების ერთი ადგილი მქონდა გასაკეთებელი, ის იმდენად უღრნიდა, რომ აი ეს მომენტი მქონდა. Ну, мне расაკვირულია შეიცვალა ყველაფერი უკვე და ну, ბევრი რაღაცა შეიცვალა, მაგრამ ის რო მუსიკა დარჩა პირველ ადგილას და ეს საერთოდ ცალკე სამყაროსავით არის ჩემი, სადაც არავის არ უშვებდა იქ ვარ გადასარევად, ეს დარჩა და ნუ დღემდე არის ესე რომ მერტის წყალობით კონცერტებით მაქვს, მაგრამ საზღვარგარეთ სამწუხაროდ აქ არა. ხო, ბავშვობაში რასაკვირველია, დედაჩემი თან გადაყოლილი იყო ჩემზე უკვე იმ დონეზე, რომ გაკვეთილზე რომ მოდიოდა, არ არის მუსიკოსი, ყველა გაკვეთილს ესწრებოდა და ნოტებში წერდა, მაგალითად თქვათ ბეთჰოვენის სონატაში მესამე გვერდზე მეორე ტაქტში მარცხენა ხელში რბილად აიღე ნოტი C. აი ამას წერდა იმის რომ სახში რომ თუ დავჯდებოდი 13-დან და რაღაცა რომ ეს ყველაფერი ეთქვა, ანუ არ იყო მუსიკოსი. დღეს დედაჩემზე შემიძლია ვთქვა რომ მისი აზრი ჩემთვის მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი მუსიკოსზე უფრო. იმიტომ რომ იმდენი რაღაცა ისწავლა, უკვე იმდენ რუსეთში, როდესაც ძალიან ბევრი მუსიკოსები ჩამოდიოდა და ყველა კონცერტზე დავდიოდ, იმდენი აქვს მოსმენილი და იმდენი აქვს უკვე ისე არჩევს კარგს, ცუდს და საშუალოს, რომ დღესდღეობით მე დედაჩემის
მე არ მახსოვს ჯერ დედაჩემს მე შევეკე. აი ამდენი წელი გავიდა ამ 11 კონკურსი მოვიგე, ხო? ამდენი კონცერტი მქონდა, ამდენი წარმატა. მე არ მახსოვს დედაჩემს ეთქვა, რომ ვაკო, ყოჩახ ძალიან მომეწონა. ყოველთვის არის თემა ის, რომ შენ შეგიძლია მეტი. არაზუს არ მაქებს, ნუ ადამიანი. აი მინდა რომ ერთხელ ადგეს და არა, ნუ არ გავოდეს. ყველა მაქებს ეს არ. ალბათ ეს არის რაღაცა ის აი ჟილკა, მე ჟილკიანი ტიპი ვარ საერთოდ. აი ეს არის ალბათ ის ჟილკა, რომ მე დედაჩემს ვათქმევნო ეს. პროფესორებთან ურთიერთობა სხვადასხვა კონცერტებზე სიარული, ძალიან ბევრი გასვლითი კონცერტები იყო, იმიტომ რომ მე გავხდი ვიყავი ახალი სახელების ლაურეატი. რაღაცა ხდება, იცით, საერთოდ ადამიანის ბუნება არის ესეთი. მე როდესაც ვთქვათ, რამე კონკურსის ბუკლეტს ჩავიგდებდი ხელში და ნუ იქ ეწერა ხო რაღაცა პირობები, პრემიები, შემდგომში კონცერტები, ყოველთვის ნუ ვფიქრობდი ესეთ რაღაცას, რომ აი ეს კონკურსი მომაგებინა და აი ნუ ამაზე მეტი რაღა. და მე გრანპრის რო ვიღებდი ხოლმე ამ კონკურსზე, ეს რაღაცა უკვე როგორ გითხრათ, უფასურდებოდა არა, მაგრამ ნუ ეს გავლილი ეტაპი იყო. მე არ მყავს საერთოდ უკან ყურება, რა გავაკეთ. ცოტა ისე გამომივა, ჩემ ბუკლეტს რომ ვკითხულობ, გონია რომ ეს მე არა ვარ, იმიტომ რაღა არ მაინტერესებს. რაც იყო, ეს არის გავლილი. აი რა იქნება, ეს არის ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი.
ყველაზე რთული კონკურსი იყო, ყველაზე უცნაური კონკურსი მარია იუძინას კონკურსი სანქტ-პეტერბურგში. მეგობრებმა გააგზავნეს პირობები, უფრო იმ კონკურსზე ძალიან ძნელია მოხვედრა და ისე გააკეთეს, რომ მე არ მითხრეს, რომ თუ ვერ გავა ვაკორო, არ ვეთქვით, გულს არ დავწყვიტავ. მე ისე მოხდა, რომ ჩემი ნომერი ჩაწერეს და მე ტელეფონი გამოცვალე, არ ვიცოდი და ანუ 4 იანვარს იწყებოდა კონკურსი. 3 დღის განმავლობაში ვიწექი გონებაში მეცადინეობდი, ორში ჩამოვედი, სამში ვიზა გავაკეთებინე თუ რა ქვია იმას, ხო, ვიზა ჩავარტყმინე რაღაცა, 4-ში დილას გავფრინდი მოსკოვში, მოსკოვში დედაჩემმა დამახვედრა ბილეთი პეტერბურგს გადავფრინდი და საღამოს ვიჯექი კონკურსზე. იყო 54 მონაწილე დაშვებული კონკურსზე. მე კენჭისყრაში მონაწილეობა არ მივიღე, რა ნომერს, ანუ რა ნომრა დაუკრათო, ვთხოვე რომ რა დავაბრალე იმათ, რადგანაც თქვენ ესე დააგვიანეთ მეთქი. მე ბოლო ნომერი დაუკრავ თქო და ავიღე მაგ კონკურსზე. ანუ იყო მარტო პირველი, მეორე, მესამე პრემია, გრან-პრი არ იყო საერთოდ დაწესებული ის კონკურსის ისტორიაში და ეს პრემიებს რო აცხადებდნენ, უკვე დარბაზში აცხადებდნენ ამას დახურვაზე და ნუ მეთქი, ნუ ვერაფერი ვერ ავიღე და უცებ გამოაცხადეს, რომ ასეჩას პირველ რას за историю этого конкурса награждается гран-при грузинский пианист Валерий Шукашвили და აი მახსოვს თვალებში რაღაცები დაგეთო და თელ დარბაზი ადგა მეც დარბაზში ვიჯექი და მე ვერ ვდგებოდი და ნუ მე რაღაცა აი ეს იყო ემოცია რომელიც ნუ აი რაღაცნაირად ისეთი ის იყო რომ გადავდე გიჩქუიდა საერთოდ ყოველთვის ვამბობ იმას, რომ უბედნიერესი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც აი ჩემს გვერდით ჩნდებიან ხოლმე საჭირო დროს, საჭირო მომენტში, ძალიან ხშირად ხდება ესეთი რაღაც. აი ჩემი ესმით უცებ არ არის იმაზე ლაპარაკი თქვათ, რომ აი რაღაცა პრობლემა მაქვს, აი ხვდებიან ადამიანები რაღაცა პრო და ეს თავისთავად სწორდება. ანუ ეს არ არის იმაზე, რომ აი მოდი ახლა ეს გადავწყვიტოთ ეს რაღაცა თქვა, ხო? ან რაღაცა აი მომინდა თქვა რაღაცა კონცერტი, უცებ.
მოხდება ესე რომ ის დაახლოებით ამ რაღარ დღეებში, ანუ მე არ ვლაპარაკო უფრო ამ 6 თვეში ან ერთ წელიწადში. აი იმ დღეებში უკვე მირეკავე და მეუბნებიან რომ აი ძახშირად ხდება ეს სიტუაცია და აქედან გამომდინარე არ ვიცი არა ეს ყველაფერი რას დავაბრალო საერთოდ როგორ ხდება ეს ყველაფერი არ ვიცი. Პირველ საერთაშორისო კონკურსზე თბილისში რომელიც ჩატარდა 1997 წელს ოქტომბერში იქ იყო აუცილებელი ნაწარმოები ანუ ყველა კონკურსანტს აქვს 4 ტური ბევრი დიდი პროგრამა არის მაგრამ ერთი აუცილებელი ნაწარმოები იყო ლაღიძის რონდოტოკადო რომელიც მე ვისწავლე ერთ ღამეში და მოვიგე, ანუ საუკეთესო შემსრულებელი გავხდი ამ ნაწარმოების ამ კონკურსს. წინა დღე 3 საათზე რო დავჯექი, შემიძლია ხატის წინაშე დავიფიცრო, არა უნდგარ ვარ დილის 8 საათამდე, წყლის დასალევათაც კი, მე წავედი, მოვწესრიგდი, ჩავიცვი, მოვედი კონსერვატორიაში და 10 ნახევარზე მე ეს ნაწარმოები დაუკარი და კონკურსი რო დამთავრდა დაჯილდოებაზე გამოცხადდა რომ ასე იგი საუკეთესო შესრულებისთვის ლაღიძის რონდოტოკადის საუკეთესო შესრულებისთვის რაც ყველა მონაწილეს უნდა დაეკრა პრიზი აიღო პრემია აიღო ვალერიან შუბაშვილი
მე ერთი ძალიან კარგი თვისება მაქვს, რომ მე თუ რამეს ვისწავლი, მე ტექსტი არ მავიწყდება. Да, ту сценазе гавдивар да вгрцноф, ро ак, მაგალითად, შოპენის ვალსები ნაკლებად და ჯობია რომ მოსორსკი და უკრას ურათები გამოფენი და რატო არა. მოდიან ჩემ მოსასმენად ხო, პროგრამის გამო უკრავდი ხო, დიდ დარბაზებშიც გამიკეთები. პორტუგალიაშიც გამიკეთები, იაპონიაშიც გამიკეთები. კონიეს რაღაცები რომ მე შევცვალე. შეიძლება მთლიანად არა მთელი კონცერტი, მაგრამ რაღაცე ან არ ვიყავი იმის ხასიათზე. მნიშვნელობა არ აქვს. თავარია პატივის წე იმ ადამიანებს, ვინც მოდიან კონცერტზე. და ერთი ადამიანიც რო იყოს და რაღაც რო ეცადო რომ ასე გაუმასპინოს თერაზე. მე მიანიჭო სიამოვნე. მუსიკას უნდა აკეთებდე მუსიკისთვის და შენთვის, რომ შენ გაიზარდე და არა იმისთვის, რომ გააკეთო, რომ მოდი ხალხო და მოდი დაინახეთ მე როგორი მაგარიო. ნუ რა მაგარი ვარ, აი რა მაგარი ვარ, სადაც რიხტერი არსებობდა, გლენგულდი არსებობდა, რა მაგარი ვარ, ხო მითხარ. მზადდება საკმაოდ საინტერესო ერთი პროექტი ბალადა საქართველოზე. აა მზადდება
წმინდესის და ონეტარესის ოპერაშიოა. ხელოვნების აკადემიას აქვს თვითონ ჯერ აღებული ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც არის განსახორციელებელი და ძალიან საინტერესო. რა ვიცი, ვცდილობ აი მთელი ხელოვნების აკადემია, ვცდილობ რომ რაღაცნაირად დავწიოთ ეს ყველაფერი. რამდენადაც სერიოზული პროექტებია, იმდენად ძნელია საერთოდ იმის განხორციელება. და იქიდან გამომდინარე, რომ პირადად მე ეს პრაქტიკა პრაქტიკულად არ მაქვს. ანუ მე ახლა ვსწავლობ ამ ყველაფერს. სამაგერებ ყავს გვერდში ესეთ ხალხი, რომელსაც ეს ყველაფერი იცი. მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ იმით, რომ მე გამიმართლა ცხოვრებაში. ყველა ადამიანი, ვინც შემხვდა ცხოვრებაში, ეს იყო საუკეთესო მუსიკოსები და ის მუსიკოსები, რომლებიც მე იმ წუთას მჭირდებოდნენ. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ ყველაფერი კარგად არის.